Recomandațiile pe unde cadavi de tvașam. Da, s-a interesat statia, unde și-a făcut sau văzut ramdenea de Suiția. Ok, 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 da, moșca ce ești, bevri vipicre ramdenea ce ești le baromes, igos recomandația, magram drema de lidridan, cam un dinare, ho, mai înțeleg. Personalul am bav se heba, biografia se heba, da, mi-a zis. Magram, ho, cu sajarua, da, mi-a dat fenomenologia, ura, te zari, da, da, ma pic rebeli, da, zari, în sevdiani am bavi, e să-i interviu, zile, bevristuis, sa guarel, da, zuir pasim, sahioptan, romel, ma zgaiel, va, ta visi, sila mazit, da, unical, urubit, e să-i scalbatoni. Ho, gardaițuala, hatuna, cotricadze, romelit, snobilia, chiarul romanita, swaim pilmebit. Uitați, este amarcali, da, martați, jaltmi, ani, ho, cogona jaltmi, ta se cuia. Statia, ce s-a niștavi? Statia, rumelit, s-a gătit cumis. Cuvizis, ok, ok, n-am duilat. Da, ho, e sari, o să cuti să liga videotit cumis, am interviu dan. Da, are zelen tragiculi, mitom rom, princip și titon, calbatoni, hatuna, Hueba ambaus, turugur augurzala mas, kmarma. Kinoși, gadareba, de esragastare, tuhmelast visikca, dres, tuhilat, ho, manu, sadga krai, sadamiani, ho. Sui, o scoate șorise, schitoro, este. Sul, sadaris, ho, mitom rubdak, mitom macararis, esragastare, supik rubdi, uherhuli de utaktuar, vihot kuam, temaze sa obris dros magram, raki e sukue statia și dacerilia, tshadia, ce guazlevs, se pot bune privi, amis maze sa obris, uplebas, de tuto n-am problema ze sa obris, mizezia, ho, anu, isev de isev, ragata, normalize buni. Principii ai patriarcaluri. Ho, ragazani socialuri, sadismi, rodesat, statia și zare, ce ulebri vatarit kmuli, dedeat, calbatoni hatunase, sau brus, eciu ea nobda, mama, eciu ea nobda, mama, rumeli, țara nairat, es kmri supleba, kaci supleba, kaci sa se tocat, oobașia, okros galia și varu, agar. Hatuna cotre cazet, avis interviu și abobs. Ho, okros galia și ceamsues. Da, eciu ea nobs kmari. Da, mi to mar unde gavi desai, ce intam da dio de magra, meu pleban condarus tu mrat meulo. Da, nu, princip și acaț ragața eri zalie nu sună ur ragața epscuit hulop. Da, dremandeli epoca gvachit hepsu cu ea mas rogurț mhavira la problemas. Ce ne bai să uzda atit listina se ara cum. Meti ragin da se ucuar hartu to nambop, sa este tit biliac la arvehebi personalura, tu brodo, rața vikit hi amaze vrea girept. Arapers ager givlisk patronops uzrunvel qopili khar sinamdureshi ar arsebo panu adameni gakra khom aset frazas ambobs khatuna kotrikadze 15 den 17 tslamde rats movasario ai es ari chemi ase vtkot kinobiografia romelits arketipat iksa khatat iksa rogori nostalgia sule da khalgazda kalia kho am intervyus odesats izleva 45 tslis ari zalyan khalgazda jerats de isits rogori zainteresoa tsalki aman dama pikra da kuke psikhologebdan da isem sociologebtan samjelo saketkhia kho 35 tslis asakis shemdgom 35 Celi de dragă, zilele განსაკუთრებული ახალი ეტაპი დაიწყო, ce ți-o rămâșe, ce ți-a vikit, ce ți-a გამსახურდიას საქართველოს სულიერი მისია, ჩანს რომ ძალიან პატრიოტია, ხო, და უჭერდა მხარს, დემონსტრაციებზე დადის და ზვიად გამსახურდიაზე არის პროეცირებული, ესეც საქმე, ამან დამაფიქრა, საკითხი, რომ თუ იქ არ გამიშვა, თუ იქ არ გამიშვა მიტინგზე და იმ მიტინგზეც კი იყო, სადაც ეს ნობელი გადახურით ეს ხალხი, ხო, მანუ პრეზიდენტის, პირველი პრეზიდენტის მომხრეები, ჩვენ გვახსოვს Magram am anas dama pekra, proiecireba. Suiat gam sa hurdiaze, hshirat, shesadzulua, ho. Eske de calke da zalien sa intereso saketxia, ho, mrat uxteba uetsrat garkveuli pozitivuri totemis funktsias igebs lideri politikuri, katsi romsats pativsems da tu es ar aris kmari, es aris mere sublimirdeba politikuri lideri anqmes. Chven ver vitqvit rom kmari ar uqvars, magram es aris ise da ise normalizebuli Zalatupa. Este ni zalatupa. Anu, am statii, sakit cu șemde, am interviu, sakit cu șemde, mi-am zis că e dedis interviu, mi-am zis că e sakit, e cat chans, rom, mesari, se sunt cat construirebuli, cargat combinirebuli, zalat, zalat, arușweb, ecevianop, rasi se apsi ecevianop.
Anu, șen, anu, șen, nu uari unde tkva, șen profesiaze, șen tavze, șen silamazeze, romeli shtabesteleba, șen tvinze, șen chance rom es adamiani ari zalen zainteresu. Misi intelekti, misi tvalsatsie ari zalen zainteresu, shemtkhoviti ar ari, amitomats rom ai ak sublimir da, ama, asvet vkat, eronul. Ver daimitsqa khalkhma, sulu rekavde. Ver daimitsqa, da mudete შემოგვიმართოთ, ხო, ალბათ მთელი თაობის პრობლემა იყო ეს პრინციპში, ხო, ვაშა. მთელი თაობის და თუ არა დღესაც, ხო? დღესაც ხომ სიმბოლოა, ასე ვთქვა, სიმბოლოა, სიმბოლოა. ცხადია, ქალი რომელსაც ზუსტად დაკარგული ქალების, ხო ტერმინი ხო იყო დაკარგული თაობა. აი დაკარგული ქალები, რომლებსაც აუკრძალეს უბრალოდ, რომელსაც, რომელთაც ახლა ბევრია და აი ახლაც კი მე და დედაჩემიც კი რომ ვსაუბრობ, ხო ვახსენეთ. ხო აი ახლაც და სხვა ჩვენ იმპულსი წამოვიდა სწორედ ხათუნა კოკოტრიკაძის ინტერვიუს. მასაც უამრავი თავისი, ნუ უამრავი არა, მაგრამ საპოთ ბევრი ადამიან მეგობარი გააქსენდა, რომელიც რაღაც დროს გათხოვების შემდეგ ჩაიკეტა სახში. ჩაიკეტა რას ნიშნავს? ქმარმა აუკრძალა. ქმარმა აუკრძალა, შენ არ ივლი, არ წახვალ. მე ასეთ ტიპის ქმრებს, რომელიც აღწერილი ყავს, რა ვიცი, დაწყებული მარტო მე-19 საუკუნე და ბალზაკსაც კი ყავს ასეთი ქმრები აღწერილი, არათუ ქართულ ლიტერატურაში ჯავახიშვილთა, რომლებსაც ობსესია ეწყება თავის სულზე. გარკვეული მანიაკალური ტიპის სადიზმი რაღაც ფორმით იფუჩქნება ცოლთან მიმართ. ქვეკალი ერთ-ერთი რომანის სათაურია. გასაკვირია მარსელ პრუსტის ქვეკალი ერთ-ერთი ციკლიდან, ხო, სადაც კეტავ ისევ და ისევ ოქროს გალიაში შენთვის სათუთ ადამიანს და ვერც მამაქშველი სანდროს ვერც დედა ფაუზის კოლექციონერი. აი ამ ჭალებში ტრადიციების მსხვერპლნი არიან. Та гулисхма шоблებს ამ სტადიაში ხო ამბობს რომ შობელი სოციუმის სოციუმის წნე არა იმიტომ რომ ეს ნორმალურია ანუ აქ აქომ თავარი პრობლემა ამაში ძევს რომ ნორმალიზება ხდება ბარაზმის ხო ქმრის უფლება პატრონი ის არის იმან გადაწყვიტა და ჩვენ აქ არ ჩავერევით და პირიქით ამის კულტივირებაც არ გავაღიზიანოთ არ გავაბრაზოთ და რა უნდა გააბრა ანუ აი ესე იგი ამბოხება არ უნდა მოაწყო თუ ამბოხებას ვინც აწყობს, რითიც დამიწყეს ჩვენ გადაცემა, ხო? შესაძლოა ასე მთავრდებოდეს მე ფემიციდით. ხო. იმიტომ რომ ეს ზალადობა, ზალადობის ბოლო ჯაჭვი არის. ამ ჯაჭვის ბოლო აბარო ზალადობა. რატო ეშინია ქალს? ეშინია, მე ხლა ამ შემთხვევაში ქალბატონ ხათუნაზე და მის ოჯახზე არ ვსაუბრობ, ეგ აქ ეს არ წარია. ზოგადად ვამბობ, აქ ნამდვილად არ ჩანს რომ თქვა ფიზიკურ ზალადობაზე ის არ საუბრობს, მაგრამ ზოგადად რა კი არსებობს, რაღაცა თვითშეზღუდვა, ადამიანის სახლიდან არ გამოდის, იმიტომ რომ ეჩვენი ქმარი ხავს, ესე იგი იდეაში ეს შეიძლება გულისხმობდეს გარკვეულად იმგვარი შიში საფუძველს, სადაც ზალადობაა თავში. ესე იგი გემუქრება ადამიანი. ხო, კიდევ ერთხელ მე დავუშვებ, რომ ზოგადად ზოგადად ვლაპარაკობ და არც ერთ შემთხვევაში, მოდი მართა ინტერვიუ, ამიტომაც გირჩევთ, რომ აი ეს ინტერვიუ ინტერნეტში წვდომა არის და ბოდის მუხტი ჟურნალისტს უბრალოდ სახელი და გვარი დამავიც და შესანიშნავი თვითონ ინტერვიუერია. შეკითხვებს ძალიან დელიკატურად უსვამს რესპონდენტს. ამიტომ ეს უაღრესად საინტერესოა და დღეს დღევანდელი დღით ვკითხულობ ჩვენ ამ ტექსტს, იმიტომ რომ დღესაც ხვასია. ხო, ანუ ბევრი ადამიანი ესეა დადუმებული, გაჩუბებული და პრინციპში ტყვეობაში მყოფი. ხო, იმიტომ რატო? იმიტომ რომ ქალი არ მიიჩნევა თანასწორად. შენ ესე ციკმარე. ეს იკმარე. ეს ხარ და პრინციპში აი სუბორდინაციის ეს ასპექტი გულისხმობს რაღაცნაირად აი ამგვარ ნორმალიზებას ზალადობის. ანუ ძალიან დამაფიქრებელია და ძალიან სევდიანია, იმიტომ რომ ვარსკვლავი იყო ეს ქალი და არჩება კიდეც ამ კინოდან, ხო, ამ ფილმებიდან როგორი იმპულსები მოდის დღემდე. უფრო მეტი უნდა დაგვრჩენოდა და მის. ნამდვილად, ნამდვილად. მე ვიტყვი რომ დავამატებ სანამ ჩემ რეკომენდაციაზე გადავალ, რომ იყო ძალიან ლამაზი და ჭკვიანი არ კმარა, დროსა და სივრცეშიც უნდა გაგიმართლოს სადიბადები და როდის. იმიტომ რომ ხათუნა კოტრიკაძე რო დაბადებულიყო მაგალითად კალიფორნიაში, ხო, სულ სხვა ბიოგრაფია ექნებოდა ალბათ, ამიტომ და ასევე გამახსენდა მადლობელი ვარ ყველა იმ კაცის და ქალის, რომლებმაც ეს კაცები გაზარდეს ჩემს გარშემო, რომელსაც არც ერთი წუთი ჩემთვის ხელი არ შეუშლიათ არც წიგნის კითხვაში და ჩემი ყოფილი დედამთილი გარდაცვლილია, ძალიან მიყვარდა, იყო მეცო-სოპრანო და ჩვეულებრივ ამბატყვებოდა, რომ არ ამღერეს და ვერ გახდებოდა ოპერის მომღერალი, იმიტომ რომ ოჯახი ქონდა და ძალიან საამაყო ოჯახი, მაგრამ მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მე
მემეცადინა და არ დავკლებოდი არაფერს რაც აი ზოგი არ ბრაზდება თვითონ თავის არარეალიზებულ ძალიან კარგ კარიერაზე და ცდილობს ოჯახის წევრებს შეუწყოს ხელი და ეს არის ნამდვილად დასაფარებელი და ასევე დედა ჩემიც ამბობდა რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის იყო რეალიზებული და იყო ბედნიერი და ამიტომ რა თქმა უნდა და კაცებისაც რომლებმაც არც ერთხელ გაბრაზებულზე ამცემეს რა თქმა უნდა ამას ხუმრობდა გადავალ ჩემ რეკომენდაციას რომელიც ასევე ჩვენ თემას უკავშირდება ეს არის ჩემი საყვარელი მწერლის დაბადების დღე იყო ამ კვირაში და ამიტომ მისი ყველას მიერ წაკითხული რომანი მინდა მქონდეს რეკომენდაციის იმიტომ ეს არის წიგნი რომლის გადაკითხვაც არასდროს არ არის ზედმეტი და სიამოვნების მოტანა მაშინაც შეუძლია როცა უკვე იცი იქ რა ხდება და ფილმიც არის თუ არ ვცდები 1986-ში თუ რომელიღაც წელს გადაკეთდა ფრანჩესკო როსის ხო არ არის კარგი ფილმი იმიტომ რომ წიგნი იმდენად კარგი ეს არის გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა სანტიაგო ნასარის ამბავი და აქაც რა ჩანს ჯერ ეს ერთი ეს რომანი მიყვარს იმიტომ რომ რა თემაზეც გინდა ყველა თემ ყველა პლასტია გინდა იქ ბიბლიური სახელები როგორც ნასარი ნაზარეველი და პაბლო და პედრო პეტრე და პავლე და ასეთი სახელ გინდა ამაზე ილაპარაკებ გინდა იმაზე სოციუმი როგორ გაიძო და პლუს ქალსაც იქ არავინ არ ეკითხება თვითონ რას ფიქრობს მიმდინარე მოვლენებზე. ესე გაათხოვეს, მერე გამოუშვეს, იმიტომ რომ ქალიშვილი იყო, მერე ძმებმა კითხეს ათქმევინეს ვინ არის საქორწინო ღამეს და მერე თავარი ამბავი იწყება იქ, რაზეც დღეს გადაცემაში ლაპარაკობდით, რომ ყველა ფეხის ნაბიჯზე ჩანს, რომ ძმებს არ უნდათ დის შემცდენელის მოკვლა. არ უნდა ცდილობენ ფეხს ითრევენ რომ როგორმე ვიღაცამ ამბავი მიუტანო სანტიაგო ნასარს რომ გადარჩეს ხო ანუ კი არ გასპოილერებთ ახლა მაგრამ მინდა რომ აი მე ალბათ სკოლის პროგრამაში ამ წიგნს აუცილებლად შევიტანე არა სკოლერი ბოდიში უცბად ჩაგეჭრები საწესშივია გაბრიელ გარსია მარკეს ხო რა თქმა უნდა იმ დღეს რა დღესაც მოკლეს ესე იწყება პირველი წამოწადებული სიკვდილის ქრონიკა ფულიცი რა ხდება ხო ეს ახლა ირონია იყო იმიტომ რომ როგორც სპირალური რომანია ფორმა მაგრამ მიუხედავად ამისა რაღაცა ინტერესი მაინც არ გეკარგება. წარმოუდგი უნდა. არა, იმიტომ რომ დოსტატკის დაწერილია. ერთი ძალიან კარგი რუმინული ფილმია, ჩემი სიყვარული კი იცით რუმინული კინოსიგნალი. კი, კი, რასაკვირველია. დოქტორ ლაზარესკუს სიკვდილი ასე ქვია და ნუ ახლა ნუ იქ თავიდანვე ჩანს, რომ უბრალოდ განწირული ადამიანის ფილმია და უკვე იცი და ხო, და ჩანს აი შენ სადიბადები და როგორ რამხელა მშრომელი აქაც რა თქმა უნდა ყველაფერი წინასწარ იცი მაგრამ აი ეს პერიპეტიებია საინტერესო როგორ არ უშლის საზოგადოება ხელს ხშირად ამბობენ რომ ეს არის ბედის წერაზე რომ როგორც არ უნდა შეეშალათ ხელი მაინც ეს არაცდებოდა სანტიაგო ნასარს თუმცა მე არ მოყურებლება თუ რჩება არა საზოგადოება და მე სხვათა შორის ეს თემა სულ მაწუხებს და ჩემი ერთ-ერთი საფიქრალია ეს არის დაკვეთა რო გამოკითხეთ თქვენ და ვისგან ვისთან დაკარგა ქალწულობა, იძიეთ შური და გვაჩვენეთ ეს ყველაფერი. გვაჩვენეთ როგორ ახსრულდება შურის ძიება. და ქალი არის თავარი, თითქოს თავარი მიზეზი ამ ყველაფრის, საერთოდ არ ჩანს როგორც პერსონაჟი, როგორც ისიც კი არ გვაინტერესებს სინამდვილეში იყო თუ არა. არავინ არ ეკითხება, ეგეც არ გაინტერესებს. ეს მართლა მოხდა, იმიტომ რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა. მნიშვნელობა აქვს იმას, რომ საზოგადოება პირველი მოძალადე. ყოველთვის ატმოსფერო ქმნის, იმიტომ რომ აი როცა ჩვენ ვამბობთ, რომ мама ჩემი ასეთი არ იყო, დედა ჩემი ასეთი არ იყო, აი ჩემი ცნობილი წარე ხუმრობა იყო, რა ვიცი, მე არ მცემს ქმარი და ამას რო ამბობენ, რა ვიცი, აი შენ რო არ ქცემს, ეს არ ნიშნავს, რომ ხო სალდაცა პირადი რაღაც გამოცდილების რაც როგორც მე დაშავამდე ყველაზე ვულგარული დამოკიდებულება ცხოვრების მეტ რაღაცის გენერალიზაცია სახთენ შენი გამოცდილების და აქაც ჩანს რომ საზოგადოება რა თქმა უნდა ყველგან ყოველთვის თავარი იგივე ნავალნის სიკვდილს რო ვუყურებდი ფიქრობდი რომ იქნებ პოსტფაქტუმ კი არა პრეფაქტუმ რო ყოფილიყო ასეთი რეაქცია ვეღარ გაბედოს ვეღარც ქმარმა ცოლის მოკლა აი წინასწარ რო ვეღარ გაბედოს ვიღაცის დაჭერა ვიღაცამ რაღაცნაირად პრევენციისკენ რომ მოიმარ საზოგადოება რომელიც მიმართულია პრევენციისკენ უფრო კარგად ცხოვრობს სულიერ მარკეს რომანი სწორედ ეს არის კი სწორედ ეს არის გაბლიური გაფრთხილება და ეს არის ძიები და ამ ყველაფერსთან ემატება მისტიური, მისი მაგიური რეალიზმის ენა და მე ალბათ ესე ჩემი
Saracuie, s-a tot arătat igniul de tari, Marquesi. Da, sunt copilul lui Arvici, da, idealuria, ăla, tema. Modeșin, ca el obisatus, mă grăbesc să zbor, Marto obisat, el i-a zis, supro. Aici e mega. Tu tot ne se miicne, da? Nu știu ce mi s-au cutit o textă. Ce am tuis, mă grăbesc, ce pira da, mă idevul, mă s-a zget, upro gamartuli Romania, upro mraval plastiania, mă grăb, Isaris, upro ce am tuis sentimentaluri, im hrivro, pirueli. Sunt episoade, episcoposii roceams, nahars, curis bibilul, mamlis am bibilul, episcada, mamle biru hevel sitre, bener drăulat, miguzlo biru episcoposii gemi modis. Aia am muzicalo bitas, poetic, trașem zarav, surat zguihat. Kita, scola ze cudit, asa kitre holme sizmari, virați sizmari. Titorogi, oibam sașinele, musa smenie, dar ucers, magra Marquesi, akat aher hepsro, Santiago sizmari, zgiro. Rat folgis ca că trebuie tu prin avut da prin asta tot așa se setski s-a interesat o să ai salțera dar narcenic ala peri rat mere cam o cuvânt de bar vici rogori ikneba magram be pira dat ai Max Prodis madlobeli n-am dulat tuaro arda ugera Kafkas da da car vici rachteba nahot demenții dros dat eri cigne de alici sa ubristui suna da vas rog trebuie de ligat dat sema trenjhaltmians romansas televizor și gamocene ara ugzale trenda sa bednier ai la Asta tot cât caos mutrat rom, răgăsnește gambeda oba unda moi crepon, da unda iubă. Zalas gândul meu. Trendy moșa gebeon. Nu am timp. Kilo tot ideea vertical am pres.